მარინა, რა კარგია რომ დრო გაქვს და ახლა ჩემთან ხარ. ხო, ძალიან კარგია. ძალიან მომწონს შენი ლამაზი სახლი და შენი ოთახი. ხო, მეც მიყვარს ჩემი ოთახი, მომწონს. რამდენი ოთახი გაქვთ? ოთხი ოთახი. ეს სასტუმრო ოთახია. აქ ხშირად ვართ მთელი ოჯახი ტელევიზორთან. სამზარეულო პატარაა, მაგრამ კარგია. ერთი დედმამის საძინებელია, ერთი ჩემია და მესამე ჩემი დის. კაბინეტი არ გვაქვს. თქვენი ოთახები დიდია და ნათელი. ძალიან მომწონს. აბაზანა ტუალეტიც დიდია? ხო, კარგი ბინაა, მეც მომწონს. გუშინ იყავი ნათიას დაბადების დღეზე? ვიყავი და ძალიან კარგი დრო გავატარეთ. შენი დეიდაშვილები და ბიძაშვილებიც იყვნენ? კი, ყველა იყო. ნათიას მეგობრები? ნათიას 10 მეგობარი იყო. რესტორანი კარგია? მუსიკა როგორია? გემრიელი იყო საჭმელი? მშვენიერი რესტორანია. ძალიან კარგი მუსიკაა. საჭმელიც გემრიელია და დაბადების დღის კარგი პროგრამა აქვთ. მართლა? რა კარგია. ორი კვირის შემდეგ ჩემი დაბადების დღეა და იქ წავიდეთ. ჩამოხვალ მანგლისიდან. კი, ჩამოვალ. რესტორანიც ძალიან კარგია და შენს დაბადების დღეზეც კარგ დროს გავატარებთ. გაკვეთილი მესამე. დავალება მერვე. მარინა, რა კარგია რომ დრო გაქვს და ახლა ჩემთან ხარ. ხო, ძალიან კარგია. ძალიან მომწონს შენი ლამაზი სახლი და შენი ოთახი. ხო, მეც მიყვარს ჩემი ოთახი, მომწონს. რამდენი ოთახი გაქვთ? ოთხი ოთახი.